სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ლოცვა კურთხევით 2 ნოემბერს თბილისში დიდ დიღომში ბიჭვინთის ღვთისმშობლის ხატის სახელობის ტაძრის საძირკველი იკურთხა. ღვთისმსახურება ტიტულარულმა მიტროპოლიტმა სერაფიმე მაღასრულამ. თანამსახურებდნენ მშენებარე ტაძრის წინამძღვარი არქიმანდრიტი სპირიდონ აბრალავა და სხვა სასულიერო პირები. მსახურების დასრულების შემდეგ მღვდელმთავარმა მრევლი დალოცა. აქ შეკრებილებს ღირსი მამა გაბრიელის აღმსარებლისა და სალოსის ხსენების დღე მიულოცა და ტაძრის მშენებლობაზე ისაუბრა. ღმერთმა დაგლოცოთ, ღმერთმა შეისმინოს ჩვენი ლოცვა ვედრება და ღვთის შეწევნით, თქვენის ლოცვით გვერდით დგომით, ღმერთმა დააფუძნოს, ააშენოს უდიდესი სასწაულმოქმედი ბიჭვინთის ღვთისმშობლის სახელობის ტაძარი და ამიერიდან ამ ტაძარს ეწოდება პატარა მცირე ბიჭვინთა, თავარი ბიჭვინთა, ის გველოდება აფხაზეთში და ეს პატარა ტაძარი იქნება სანუგეშო და მადლის მომცემი იმ კუთხის, რომელიც ჩვენ იმედი გვაქვს ღმერთი მშვიდობით და სიყვარულით დაგვაბრუნებს. შეგვეციოს დღევანდელი დიდი დღე, დღევანდელი დღე არის წმინდა მამა გაბრიელის, ბერი გაბრიელის აღსარებელი სალოსის დღე. მისი სასწაულმოქმედი ლოცვა, მისი შეწევნა, რომელიც მადლი, რომლისაც მთელ მსოფლიოს ედება და ფარველობს, მისი მადლით მალე გვეზეიმოს ამ ტაძრის კურთხევა და დალოცვა. ღმერთმა მრავალი სიკეთე მოგცეთ და ბიჭვინთის ტაძრის სილამაზით, რომელსაც დაინახავს მთელი საქართველო, აქ იყოს მრავალი სიხარული, ჯვრისწერა, ნათლობა, გამრავლება. ჩვენი სასწაულმოქმედი ბიჭვინთის დიდი ხატის მადლით კიდევ ერთხელ გილოცავთ დღევანდელ დღეს 2 ნოემბერი 2025 წელი არის წელი დღე დაფუძნების და გახარების სრულიად საქართველოსი. ჩვენთან არის ღმერთი. აქ შეკრებილები ტაძრის მშენებლობის მნიშვნელობაზე ამახვილებდნენ ყურადღებას, უდიდეს სიხარულს გამოხატავდნენ და სრულიად საქართველოს ღირსი მამა გაბრიელის აღმსარებლისა და სალოსის ხსენების დღეს ულოცავდნენ. აღსანიშნავია, რომ ბიჭვინთის ღვთისმშობლის ხატის სახელობის ტაძრის არქიტექტორები არიან თემურ ჯოჯუა და ვახტანგ ჯმუხაძე. მშენებლობა 2027 წელს დასრულდება. დამსწრე საზოგადოებას შესაძლებლობა ჰქონდა ეხილა ტაძრის მაკეტიც. გილოცავთ დღევანდელ დღეს. წმინდა გაბრიელის ხსენების დღე არის და დღევანდელ დღეს საფუძველი დაილოცა. ბიჭვინთის ტაძრის აშენდება ამ ტერიტორიაზე და იქნება 20 მეტრის სიმაღლის. მაკეტზე ვმუშაობდი დაახლოებით 2 თვე. უფლისწინებით და წყალობით მოვახერხე და დავამზადე ეს მაკეტი. საძირკველის კურთხევა მოხდა, უწმინდესის ლოცვა კურთხევით დაიწყო ახალი ბიჭვინთა, ესე ქვია ტაძარს, რომლის აშენებაც დაიწყო დღეიდან. რომელიც არის ზუსტი ანალოგი ბიჭვინთაში არსებული ღვთისმშობლის სახელობის ტაძრისა, ოღონდ ცოტა უფრო მცირე ზომებში. ვფიქრობთ, რომ ისტორიული იქნება ეს ტაძარი. მოგილოცავთ დღევანდელ დღეს. დღეს არის ღირსი მამა გაბრიელის ხსენების დღე და ამ ღირს შესანიშნავ დღეს სიხარულით გაუწყებთ, რომ საძირკველი ჩაეყარა ტაძრის მშენებლობას, რომელიც არის ბიჭვინთის ღვთისმშობლის სახელობის. სრულიად საქართველოს მინდა მოგილოცოთ დღევანდელი დღე. ნამდვილად სიმბოლურია, რომ მიტროპოლიტი სერაფიმე არის ფუძემდებელი ამ იდეის, რომ აქ ამ ლამაზ ადგილას აშენდეს პატარა ბიჭვინთა, რადგან მოგეხსენებათ, რომ თვითონაც არის აფხაზეთიდან და შეგვეციოს დღევანდელი დღის მადლი, ღმერთმა ინებოს, რომ აშენდეს ეს ტაძარი